კაროჩე, 1000-იანი და 8x ძმა. ბავშვი, ეგ ჩემი ხოდია შენ. რატო შენი ხოდი ძმა, მე ვგრძნობ ეგრე არის. მოგესალმებით! ჩემო მარწყვიტინა და ქოქოსინა საზოგადოება. როგორ ახართ? აუ რა საინტერესო ვიდეო გველოდება ძმაო, დავაი. ისევ და ისევ, ისევ და ისევ. მე და სმოუკერა დოთია და რუტო. მაიცა განუკითხაობა გვაქვს ოთახში. ა ფანჯარა გაგიღო? არა, ფანჯარას ვერ გაგიღებ. ფარდებს გავწევ. ბედბოლ მომისმინე, აი მე მაქვს ტაქტიკა შენ ძმობას ფიცა, რომელიც გაგიორმაგებს რომელია ძმაო. კაროჩე, ახლა უყურე. აი შენ ძმობას ფიცა ვარ, იმენა ვგრძნობ. ანუ ეს ვაფშე სხვა თემაა, მე რო ვგრძნობ სხვა. დავაი, დავაი. 3000-იანი. ერთი ცალი, 3000, იმენა ჩისტა ერთი ცალი და ვსო. და უნდა მიუთითო 67%, აი ბოლოში რომელიც გაქვს. იქცევენ. ხო. და ატრიალე, ეს იმენა ერთი ცალი ატრიალე. მე შემოვიდებ ბრატ. დავაი. 7% 6-7-ზე ისევ? ხო, 6-7-ზე, იმენა 6-7-ზე. რამდენჯერ დავატრიალო? კაი, გასაგებია რომ ვატრიალო უნდა, მაგრამ რამდენჯერ ვეღარ დაატრიალებ შენ ჩემ. ვეღარ დავატრიალებ. ჩემი დე. <laughs> აი რატო ახარ ბედნიერი ძმა, ძმაკაცმა წააგო. არა უშვებს, არა უშვებს. ვიცი არა ძმა. თავისი არჩევანია. 3000-იანი კიდევ. მე გეტყვით ყველაზე მაგარ ტაქტიკას. ნახე, 3000-იანს ვიყიდი. პირველს გავუშვებ ბრატ 2x-ზე. ანუ მარტივად ნახე. ხო. ნიუ ნიუ კოშკურად. ვა, თუ გაჭედა ესე იგი ვაგებ ბიჭებო, რო იცოდეთ ისე მაინც. ვიცი, ვიცი, ვიცი. ხო ვთქვი, აი დედამული საიტილოა რა. მოაგინებ შენ ჩემი ახლობლების. ბიჭო, ჩემი რა გააცრო. ჩემი ტაქტიკა უფრო გაჭრის, მე ვფიქრობ. კაი, შენ რა ტაქტიკა გაქვს? მოდი გვითხრა. მე უბრალოდ იყიდო 1000-იანი ხუთი ცალი და გავუშვებ. აუ დოთი, აი შენ ძმობას ფიცა ვარ, ძალიან დიდი ხარ ძმა, ვერ აი ვერ ვეტევი. ვერ ვეტევი, აი შენ ძმობას ვეხუტები კედელს შენ ძმა, აი ვეტევი. მე ვფიქრობ, რა მხელა ხარ ძმა, აი რატო ჭამადგინებს ვერ გავიგე ძმა. რა, 8x-ზე გავუშვებ დამიჭერე რა. 8x ძმა, ჩემი მოხოდილი არის ძმა, მე არ შენი მოხოდილია, არ დააგდო, არ აგდებს ბიჭო ეს დედასა. რას არ აგდებს, შენ მასე მოვიგებ 400,000, რას არ აგდებს, არ მჯერა ძმაო რა. აბა ამას აგდებს? დღეს სხვა დღეა ძმაო. რა წესი რაღაც გაჩნდა, დღეს სხვა დღეაო ბიჭო. სხვა ყოველ დღეს სჭირდება სხვა მიდგომა ძმაო, გაიგე? ჭვარი საიტი, სიმონ, შეხედე რეებს. ამას არც და არც. გავქნათ ბიჭო, აუ ბიჭო 77 არის, ორი შვიდიანი გვინდა, კაროჩე, მე ისე ვფიქრობ, რა 20 წუთში. 77 ჩაწერა. ბიჭო, შვიდიანი არის რიცხვი. დღეს არის ძმაო, სხვა ანუ სხვა აურა არის, მიხვდი? სხვა ვერ ჩაწერე. 77-ს ვერ ჩაწერ მე. იმიტომ ვერ ჩაწერ, რომ ბევრია ძალიან. დავაი 7%. ბევრია. 7% ახლა სხვა აურა, აუ, გამიგე. არა დაგდებული. ბიჭო, რა გაიგე შენ ძმა, რა იგო? ტვინი მოტანა ამ საიტმა ძმაო უკვე რა, აღარ შეიძლება ეს. ეს არის ზნედაცემული საქციელი, მეთანხმებით ბიჭებო, ხნიუ? კი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძმა, ეს აი რა მე არა, მე ვფიქრობ, რომ ამის ტაქტიკის ბრალია, მაგით დაიწყო, ანუ ცუდი აურა წამოვიდა, ცუდი აურა წამოვიდა შენგან. 2x-ის ვერ დააგდებ, ჩემი აურა არის. არა, 2x დავაგდებ ძმა. ძლივ, შეჩემა, ძლივ დააგდე. ბეჭი. დავაი. შეჩემა 10-დან ერთ წელ დააგდე, არა? ხო. ბიჭო, 2x-ებს რო უტყონდე მარტო. რა აზრი აქვს შეჩემა, პატარა მოგება რად გვინდა ჩვენ? ნახე რა. ანუ დავიწყოთ პატარათი და იმინო ვატრიალოთ ერთი რა. ვცადოთ ეგრე. იმენა საინტერესო იქნება ჩემი აზრით. მოდი, ჰა, მაგის დედა შევეცი, ვცადოთ, რამდენჯერ უნდა დაატრიალოს ეს 2x ძმა, საინტერესო. რავი, ერთი სამჯერ გავაკეთოთ, სამი ზედიზედ, რავი, თუ გვეყოფა, თუ არ გვეყოფა, არა, არ გვეყოფა. რა. ესეც არ დააგდო ამ მახვარმა. არ დააგდო. რა ნაგავი საიტია ძმა. კაი, ნუ აგინებ შეჩე. კაროჩე, დავაი ხო ეგრე რა. არა რა ქილი, ბიჭო. სხვა მეთოდია მოსაფიქრებელი ჩემი აზრით რა რაღაცა. რავი, რა მეთოდით უნდა მიუდგე შეჩემა კაცი რა მიაკრა თავი ბრატ. 5000-იანი. და რამდენზე? ორზე? აა. წავაგებ ბოდიში. როგორ გაუტყდა ძმა გამღარ. აი, ბედნიერ მენდობი? დავაი. ბედნიერ მენდობი? 5000-იანი გავუშვი 4x-ზე. მაიცა? სახვარი. არა ძმა, მაგას რაზა. 4x-ზე გავუშვი. დამიჯერე რა. აა, გიჯერებ. მოგებულია. მე ვფიქრობ წააგებს. არა, ცუდი აურა. მგონი მოვიგე. ნახე რა. ტი ამის არ ხო გითხარი შენი ბრალია ვაფშე შეჩემა, შენ ძმობას შენი ბრალია. მე ვიცი, ბედბელ, შენ ძმობას ახლა უნდა მენდო ძმა. ვგრძნობ. რამდენადაც გედეჩი რომ წავარდი. შენ ძმობას, შენ რავი ძმა, რომელი მოიდი ახლა აქ? არა, დოთიაშვილს მართლა არაფერი არ მოუგია ბოზიშ, აი ვაფშე არაფერი არ მოუგია. აბა ამას მოიგებდი ეხლა. კაცის გული მოიგო. აა დავაი. კაროჩე 1000-იანი და 8x ძმა. ბავშვი ეგ ჩემი ხუთია შენ. რატო შენ ხოდი ძმა, მე ვგრძნობ ეგრე არის. არ დააგდო შენ შენ. ბიჭო, არც ერთი 8x არ დაუგდია, ძმა, ეს რა უბედურებაა. გვერდზე რომ იზი ხარ მაგის იქით რო დაჯდე. აი ასე გავიხედებ, დავაი. აი, всё, იქით გაიხედა, მე გეტყვი, იქით გაიხედა, არ იხედება, არ იხედები. იქით გაიხედა. მოიგო რა. იასნა ჩემი ხოდი არის. ბიჭო, მე მგონი ჩვენ გვაქვს ცუდი აურა. თავისთვის რო აკეთებს რაღაცა გამოსცდა. აუ ბედბედ რა არ მაცადე ერთი წამი რა. იცი ძმა, მომგონდა ჩვენ არ მიიწვი ერთი წამი რა. ოე! აი, ძმა საქმე გაურჩევია. მიიჯვი ერთი წამი რა. გაჩი, გაჩი, ოი! გაჩერდა რა გინდა, თესლობა. არა, არა. ნახე, მოიცა ძმა. რა პირდაპირ რო გაჩო. მაგრამ უბედურია ჩემი კაი. აუ ბედო გეფიცები რა ვიცი. გავარდა! აბა რა ბიჭო, აბა რა, მოდი მამასთან. გავარდა? არა. გეუნებით ეხა ბიჭო რა, მარტივ ექსაა რა. ამის მოყუმარება არის მარტივ ექსა, ეხა უშვებ 6-7-ზე უყურებ რატ? დავაი. 6-7-ის ტრენდი არ დასრულა ჯერ კიდე? 6-7 არა, ჩემთან ყლის. ხო, ასთან დაგვიანდა. 6-7-ი ყოველთვის ხუთზეა. მე ბედბელასთან დაგვიანდა 6-7. დილეი მქონდა ძმა. 6 7 ანუ 6-7 წასული. დაინახე? დაინახე? მაგრამ შენაც გადაიშვი ასე გაქვს. ოიმე ბიჭო, გეუბნები, არ შენი ბრალია შენ 14 რატო არ შეირიგე? რა ვიცი, ნაბოზარი ვარ. 6 7 ფუში ახლა. რა თემი ვით გაიცი? 1%-ზე გავუშვი. აბა. იდი გავუშვი. და მოგებული. ჩემი. ეხლა ნო, ნახე რა მაღლუთი 33000. აი აღარ გავუშვ. არა უნდა გავუშვა ყლიზი მოდი. 9%-ზე გავუშვა, ძმა. 9%, ანუ 9%. 9% რატო აი? აი რატო იცი? 10 ხო ვცადე წინა ვიდეოში ხო ასე ხარ რა და აი 9 არ გვიცდია რა. სექსის თემაში ხო, ბასარი? აი 9 არ გვიცდია და მე ვფიქრობ 9 გაჭრის რა. 9 ცადე. აუ რას გაჭრის შენ ჩემო კაცო. ცადე ძმაო გეუბნები 9 გაჭრის. აუ რა ლამაზი ემოთხია ჩემი. ო არ დაგანახებს რა ეგ ემოთხი. 9 გაჭრის მეთქი ძმა. არ უნდა. კაი, მაშინ 7900 ვიყიდოთ ძმა, 7900. ეხლა 9-ზე არ დადო. 7%. 9-ზე დადე ძმა, 9-ზე დადე. ძმა. იასნია, იასნია. მე გადავხტები ძმაო ფაჭი და გეუბნები ძმა. აი მე რა. ჩემი დე რამდენს ვიგებთ ამაში ხედე ძმა. ნახე პროსტა რამდენს ვიგებთ სვეტში. დავარდა. ვაიმე, ვაიმე. ვაიმე. ბიჭო ნუ გადი. მაინც, მაინც! მიიჯვი ერთ წამი. ფუ დოთიაშვილი მუტელი ხარ რა. რა რა ძმა, შეჭება 12 დარჩა. ესეც არ დაუგდო ჩემი. მუტელი ვაჭარი კაცი ხარ რა. კაროჩე ყველაფერი წააგო. ბიჭო, მე ვფიქრობ დოთიაშვილის ბრალია ვაფშე რა. იასნიას მოუკერა დოთია როა და დაბოლილი მომიზა სივრიე. დოთი გააჯვი რა შენ ის გადმომედო ბლიად რა წაგებების. აუ რა ხალხო ერთი კვირა ესეთ ბედი მაქვს ტიპთან მივედი ვიდეოში წავაგებინე მთელი გული. კაროჩე მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო, ვისაც მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, მაგრა ვიკაიფე, მაგრა გამისწორდა ხულოზე ხარ დღევანდელი ვიდეო. ბიჭების არხის ლინკი აღწერაში იქნება და გამოიყენეთ ჩემი პრომოკოდი, რომელიც სამი ცალი მაქვს, ერთს თუ გამოიყენებ, მეორე აქტიური იქნება, ორს თუ გამოიყენებ, მესამეც აქტიური იქნება 5%-იანი ბონუსით. აქ ჩაწერთ ბედბელას, ბედოს და ბადბელ ნოლიან. სულ ერთია, რომელს გამოიყენებ და მე ხოდი მომეცა ძმა და მე გამოვიყენებ ბედბელას პრომოკოდს. ჩემი ძმები, დავაი, შემდეგ ვიდეომდე მეგობრებო. მუა.